Мы вар Ирина Горская, Украина, Харьков. Уже 6 წელი არა საქართველოში ვცხოვრობ. Მეუღლე და უმცროსი შვილი მყავს ქართველი, ხოლო უფროსი შვილი უკრაინაშია. Очень тяжело говорить о всём. Ძალიან მიმძიმ сам ყველაფერზე საუბარი, რადგან ჩემს სამშობლოში ომია, სადაც ჩემთვის ძვირფას ადამიანებს ყოველდღიურად ესხმიან თავს. Მე კი მშობლები, დები და ძმებიც მყავს. Мы вар Евгения Дениси. Батумше укве 7 წელია რაც ვცხოვრობ. Ახლა ისეთი განცდა მოგვს რომ ცხოვრება თან გაჩერდა, თან მეორე მხრივ ჩვენს მიღმა მიფრინავს, გვერდს გვივლის. Адре ასე არ იყო. Დღევანდელისგან განსხვავებით ყოველდღიურად სასიამოვნო სიახლეებს ვგებულობდი. Батумში ბელარუს და ქართულ მეგობრებთან ერთად ჰუმანიტარული დახმარების მიღების 24 საათიანი პუნქტი ამოქმედეთ. Ხალხს აქ მოაქვს მედიკამენტები, პროდუქტები, საკუთარი ხელით ნაქსოვი წინდებიც კი მოგვიტანეს. Ამ ყველაფერს საბავშვო კვების ინგრედიენტებთან ერთად პერიოდულად ვაგზავნით უკრაინაში. Გულზე სისხლი მაწვება, როდესაც ნიფთებს ვალაგებ ხოლმე, რადგან ვიცი რომ შესაძლოა ახლაც ამ წუთებშიც უკრაინაში ბავშვები სარდაფებსა და მეტროსადგურებში შეიბადებიან. Ჩვენ ვიღებთ ყველანაირი სახის დახმარებას, დაწყებული კონსერვებით, დასრულებული კარტოფილით, ბოსტნეულით თუ სხვა. Ჩემი მშობლები ახლა იქ არიან. Ისინი იცავენ, ისინი ზრუნავენ, ისინი დაკავებული არიან მოხალისეობრივი საქმიანობით. ეხმარებიან იმ პატარა ქალაქებს, სადაც ჰუმანიტარული დახმარება დიდ ქალაქებთან შედარებით გვიან ან საერთოდ ვერ აღწევს. Დღის განმავლობაში სამჯერ მაინც მაქვს მათთან კონტაქტი. Дилит, шуадгит და ღამის საათებში. Ყოველჯერზე როცა ვეკითხები როგორ ხართ მეთქი, იქიდან ისმის პასუხი. Медград ვართ, ვუძლებთ, დგავართ, ჩვენ გავიმარჯვებთ. Ქართველებს უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო. Ეს არის ხალხი ძალიან, ძალიან დიდი გულით. Ჩვენ აქ გვაქვს ემოციების წიგნაკი, სადაც ყველა მსურველს შეუძლია საკუთარი დამოკიდებულების გამოხატვა. Როდესაც ქართველების მიერ დაწერილ სიტყვებს ვკითხულობ, თვალები ცრემლებით მევსება. Ჩვენი დახმარების პუნქტი მდებარეობს ძველ ბათუმში, ფარნავაზ მეფის 46 ნომერში, ეზოს მხრიდან. Რა არის ახლა ყველაზე მეტად აუცილებელი უკრაინაში გასაგზავნად? ესაა ისეთი კონსერვები, რომლების გახსნა თითის საშუალებით მარტივად იქნება შესაძლებელი. ასევე სწრაფი მომზადების ფხვნილები წვნიანისთვის. Გარდა ამისა, მაკარონი, ბოსტნეული, ხილი და ყველაფერი, რაც არ ამალფუჭებადია, თან არ მოითხოვს მზადებისთვის ხანგრძლივ დროს. Წყლის მიწოდებაც პრობლემურია ახლა უკრაინის ქალაქებში. Ნახეთ ალბათ, ხომ ხარკოვში წყლის სისტემის დაბომბვის გამო მოსახლეობა მას ჭიდან ეზიდება. Მედიკამენტებიც დეფიციტურია. Საჭიროა წამლები ასთმის, დიაბეტის და სხვა დაავადებებისთვის. Ძალიან მოთხოვნადია ეუთიროქსინი და ბავშვთა საკვები, განსაკუთრებით ნაადრევად დაბადებული ახალშობილებისთვის. Чем-то супрошултан, робот сихмованный, что обвинебит контакту. Еще это дарис видео зарис ганхорцеле бишь сад злеблоба. А на этих опилашем творят сами с ганхомованный, что обвинеба мимиреда, их апеткебе бисхмаис мода. Два дня назад приехала первая гуманитарная. Первый гуманитару лидахмаре бахарковщи оридгистин чавида. Дахмаре бисмихе бисм сурвал тариги, нам денимек километр садски акцевта. Шегахсенептром, швиде сам де сахлия განადგურებული და ამ სახლების არც თუ ისე მცირე ნაწილი მრავალსართულიანი კორპუსია. Деда 75 წლისაა, მამას კი დიაბეტი აქვს, ფეხების ქრონიკული ტკივილიც აწუხებს და უჭირს გადაადგილება. Ისინი პატრიოტები არიან, რადგან თქვეს, რომ სახლს არ დატოვებენ, რომ უკრაინა არავის დასხმია თავს, რომ ისინი ცხოვრობენ საკუთარ ქვეყანაში, საკუთარ სახლში და აქედან წასვლას არ სადაპირებენ. Შვილიც იგივე აზრზეა, წასვლის არსი მათთვის გაუგებარია. Ყველას მინდა უსურვო გამძლეობა, მშვიდობა და სიმშვიდე. Дідя Мадлоба, Сакартвело, Сгау Марджо, Слава Украине! Დღეს საშინელების დაწყებიდან 21 დღეა და მე მინდა რომ ის იყოს უკანასკნელი. Მე მინდა მშვიდობა ჩემს სამშობლოში და მშვიდობა საქართველოში. Ეს არის ჩემი ყველაზე დიდი სურვილი და ამას მეც ვერაფერს დავამატებ.